Მუნიციპალურ განვითარების ფონდის მიერ იქნა დასრულებული 100 ბინაზე გათვლილი ორი კორპუსი, რომელიც არის გათვალისწინებული პირველ რიგში განკუთვნილი ცხეთაში და ამ ტერიტორიაზე მცხოვრები ოჯახებისთვის, დევნილი ოჯახებისთვის. ხედავთ, რომ საკმაოდ მძიმე პირობებში უწევდა ცხოვრება, თუმცა მიმდებარე დასახლებაში. გარდა ამისა, ასევე სასტუმროს მცხეთაში, სასტუმროს დასახლებაში, ასევე ერთ-ერთ პოლიკლინიკაში არიან შესახლებული დევნილები და ამით ჩვენ, როგორც დევნილთა საცხოვრებელი ის პრობლემას და მათვის ღირსეული პირობების შექმნას ვახერხებთ, ასევე შესაბამისი სახელმწიფო საკუთრების ობიექტების განთავისუფლებას შემდგომი გამოყენებისთვის, სადაც უკვე შეიძლება ინვესტიციები განხორციელდეს. ამ ობიექტებით ცხეთაში პრაქტიკულად არის დასრულებული ცხეთის დევნილთა საჭიროებები, თუმცა რა თქმა უნდა უკვე დევნილთა სამინისტროსთან ერთად სხვადასხვა პროგრამებით, სხვადასხვა შესაძლებლობებით, რომელიც როგორც არსებული საცხოვრებლების გაუმჯობესებას ემსახურება, ასევე ახალი ბინების მშენებლობას, ბუნებრივად ჩვენ გავაგრძელებთ დევნილთა საცხოვრებლის უზრუნველყოფის პროგრამა. ეს არ გახლავთ ერთადერთი პროექტი, მსგავსი პროექტი ხორციელდება ქუთაისში, წყალტუბოში და ზუგდიდში. საბოლოო ჯამში მთავრობის მიერ გამოყოფილია აღნიშნულ პროგრამაზე 254 მილიონი ლარი და დაახლოებით 3700 ფემილი მოსახლე ოჯახი გამოყოფილდება ბინებში. იმას უცებ ოჯახის ობიექტურ და გამჭვირვალე შერჩევას, რომლებიც აქ ამ მართლა შესანიშნავ კორპუსებში მიიღებენ საცხოვრებელ ბინებს, აქ თავისი სტანდარტული პროცედურები, რომელიც ჩვეულებრივ ვიჭერს ხოლმე 3-4 კვირას, რაღაც ერთ თვემდე. ეს მე ჩვენ ვესტებით, რომ ერთგვარ ფორსირებულად ჩავატაროთ ეს პროცედურა. მარტო წელს და მომდევნო წელს დევნილთა სახლების შენებლობებზე და შესაძლებელი ხარჯება დაახლოებით 350 მილიონი ლარი. და რო შევადაროთ, როდესაც გაჩამოვიდეთ ხელისუფლებაში 2012 წელს, ეს იყო 24 მილიონი ლარი წლის განმავლობაში და აი ორი წლის ბიუჯეტი არის 350 მილიონი ლარი. ეს არის ის ერთ-ერთი უმთავრესი მიმართულება, რასაც ვაკეთებთ იმისთვის, რომ ყველა დევნილს ჰქონდეს ღირსეული საცხოვრებელი პირობები და ჰქონდეს თავისი ჯერი. მანამ სანამ დავ